მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო. აი ესე, ოშო ძენ ტარო. და ვნახოთ აბა, რას გეტყვით თქვენ ოშო ძენ ტარო და ვისაუბრებ ასეთ თემაზე. ზაკვარი ადამიანების ზეგავლენა თქვენ ცხოვრებაზე. Ნახოთ აბა. Როგორი ზეგავლენა აქვთ მზაკვარ არაკეთილ მოსურნე ადამიანებს თქვენ ცხოვრებაზე, თქვენ წარსულზე, თქვენ აწმყოზე და თქვენ მომავალზე. Და ამ დროს თქვენ რას შვებით? თქვენი შეწინააღმდეგება აი ასეთი ადამიანების მიმართ და როგორ იცავთ თქვენ ცხოვრებას, თქვენ თავს, თქვენ ინტერესებს ასეთი ადამიანებისგან? Ნახოთ. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ 4 შეკითხვას. Პირველი. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამჯერად ოშოძენ ტარო? Მეორე. თქვენი მზადყოფნა როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაკვარ არაკეთილმოსურნე ადამიანებს? მესამე შეკითხვა. Როგორ ხედავს იმ პრობლემებს, იმ არსებულ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენ ცხოვრებაში? და მეოთხე, გამოსავალი. გამოსავალი. ნახოთ აბა. ოშო ძენ ტაროა თქვენს წინაშე. Მოგციეთ ყურადღება დასტისკენ, ვინც ახლა მიყურებთ, ვინც ამოარჩიეთ აი ამ დასათაურებით ეს ვიდეო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ და მისმინეთ. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენგან, რომ პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Შეიძლება სულაც თქვენ ხართ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ. დავიწყოთ. Პირველი. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშო ძენ ტარო? Ნახოთ. მეორე. თქვენი მზადყოფნა როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაკვარ ადამიანებს? მესამე. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენ ცხოვრებაში? მეოთხე. გამოსავალი. პირველი. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამჯერად ამ ეტაპზე ოშო ძენ ტარო? როგორ ხედავთ? აი როგორ ხედავთ, ჩემო კარგო? ჩაფიქრებული თქვენს პრობლემებში, ცრემლებში, ფიქრებში და დეპრესიაში. თქვენ ფიქრობთ, რომ გამოუვალი მდგომარეობა, მაგრამ გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. Მოდით ნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენი მზადყოფნა როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ ზაკვარ ადამიანებს? Am zakvar ადამიანებს. Ძალიან ხისტი ხართ თქვენ ზაკვარი ადამიანების მიმართ. Ეს ძალიან კარგია, მშვენიერია. Ადვილად შეგიძლიათ დაასრულოთ ადამიანებთან ურთიერთობა იმ ადამიანებთან, ვისაც ამჩნევთ, რომ ძალიან სხვა მიმართულებით მიყავხართ. თქვენ შეგიძლიათ, ეს მშვენიერია, ყველას არ შეუძლია. ზოგი გვიან ხვდება, ვინ არის და რა უნდა. Მესამე. Როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე, ამ მზაკვარმა ადამიანებმა შექმნეს თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ აბა. კი ბატონო, დაასრულეთ თქვენ ამ ადამიანებთან ურთიერთობა, მაგრამ ამ ადამიანმა თქვენ დაგიტოვათ პრობლემები, ხო? პრობლემა. აი ამ პრობლემას ხედავს ოშო ძენ ტარო ასეთნაირად. პრობლემა, რომელსაც თქვენ ებრძვით,
da am problemidan picropt ranairat gamokhvidet ranairat daaghziot tavi da ver khedavt gamosavals da sheilba itkvas ai tsotats da nu ragatsa iroitqian zapi gaqtes magram gamosavali kidev geunebit aris qoveltvis gamosavali ai tkveni gamosavali chemo karko iset dros gamochteba gamosavali rotsa ai azrzedats ver mokhvalt madli samqaroa tkens mkhares ragatsa periodi martlats gakvt gadasatani gadasavleli ragatsa mdzime periodi tkven am periods gadikhart ekhla tkveni momavali chans rom es momavali siukhve tsarmateba madli khvtisgan ai unakhotaba მომავალი თქვენი მომავალი ანგელოზი რომელიც გეუბნებათ რომ იარეთ ჩემთან ერთად თქვენ აუცილებლად უნდა მიაქციოთ თქვენს ქვეცნობიერს თქვენ ფარულ გულისთქმას ყურადღება და მინიშნებებსაც უნდა მიაქციოთ ყურადღება გესმით ეს არის სწორედ აი ეს ანგელოზის მინიშნებები ის სამყაროს მიერი ნიშნები მინიშნებები რომელსაც უნდა სწორედ აი თქვენი გამოყვანა აი ამ პრობლემური სიტუაციებიდან სამყაროს ჩვენ უყურართ და ცდილობს ყველანაირად ჩვენს გადარჩენას ადამიანები რომლებიც ჩვენგან მიდიან ჩვენი ცხოვრებიდან ალბათ ესეა საჭირო და მიდიან გესმით ჩვენ სამყარო გვიფრთხილდება საჭიროა და მიდიან გვაშორებენ ამ ადამიანებს და ამიტომ არასოდეს არ გავეკიდოთ არავის უნდა წასვლა წავიდეს უნდა დარჩენა დარჩეს აი ასეთნაირად აბა ვნახოთ დღეს როგორ გხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო დღეს და ეხლა ეს არის კარმული სიტუაცია კარმული განსაცდელებით სავსე სიტუაცია განსაცდელები თქვენ გადიხართ რაღაც კარმულ პერიოდს ეს კარმა არის ეს არის ცოდვებით დაბევებული გზა შეიძლება ეს იყოს ჩვენი წინაპრების წინაპრებიდან გადმოსული ეს კარმული ცოდვები შეიძლება იყოს ჩვენს მიერ დაგროვილი ეს არასწორი ნაბიჯები ასე ვთქვათ ეს ყველაფერი თქვენი გასაკეთებელია თქვენი განსაცდელებით გაიწმინდება აი ეს კარმაც თქვენი განსაცდელებით რაც უფრო დამძიმებულია კარმულად ბიოველი ადამიანის ცხოვრების ხაზი მით უფრო მძიმე განსაცდელები ხვდება მას და ამ განსაცდელების და ამ ავანტყოფობების და ამ ვაივუის დროს იწმინდება ჩვენი ბიოველი და ჩვენი ცხოვრების ხაზი და შემდეგ აი მართლაც ჩანს აი ამ განსაცდელების ფონზე რომელსაც თქვენ გაივლით წარსულში რომელიც თქვენ გადაიეტანეთ და ეხლაც გადიხართ აი გელოდებათ მშვენიერი კარგი მშვიდი ლაღი მომავალი მე მგონი ხედავთ თქვენ როგორიც არის ეს თქვენ შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ, შეინახოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ხოლმე წარმოდგენაში თქვენი თავი, წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე აი იმ მომხდარში, იმ ოცნებები, განხორციელებული ოცნებები წარმოიდგინეთ, სადაც თქვენ ხართ უკვე გესმით, აი ეს არის ვიზუალიზაცია. უკვე ახდენილი თქვენი ოცნებები, გესმით? ახდენილ თქვენ ოცნებებში წარმოიდგინეთ თქვენი თავი. ასეთი ოცნებები ხშირად მატერიალიზდება, მით უმეტეს როცა ორაკულის არკანის თან მიგიწვის წინ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენს ცხოვრებაში. შეინახეთ მობილურ დასკრინეთ და შეინახეთ და ვიზუალიზაცია მოახდინეთ აი ამ არკანზე. ეს პირველი ვარიანტი. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი რა ჩანს. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მზაკვარი ადამიანების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე, წარსული, ახლანდელი და მომავალი. ჩვენ დავსვათ 4 შეკითხვას. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? მეორე, თქვენი მზადყოფნა, როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაკვარ ადამიანებს? მესამე, როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ კეთილ უკაცრავად. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, მესამე შეკითხვა ეს. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილ მოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენს ცხოვრებაში, როგორც პრობლემა, როგორც ბარიერი. და მეოთხე, გამოსავალი, როგორ ხედავს გამოსავალს აი ამ სიტუაციიდან თქვენთვის,
Oșoțen taru. Meore varianti. Meore varianti. Pirveli, rugur credat tkven ehla oșoțen taru. Meore, tkvenim zat opna, rugur uțev ținagdugobas am zagvar adamianeps. Mesame, როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილ მოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენს ცხოვრებაში. მეოთხე, გამოსავალი. გამოსავალი. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო ნახოთ აბა. როგორ ხედავთ? Ესე იგი, აქ არის ესეთ თემაზე ვსაუბრობ, ზეგავლენა თქვენ ცხოვრებაზე. არაკეთილ მოსურნე ადამიანებს ზეგავლენა თქვენ ცხოვრებაზე. Წარსული ეხლანდელი და მომავალი. Თქვენ ბედიღბლიანი ადამიანი ხართ. Თქვენზე ნაკლებად თუ მოქმედებს აი ეს ადამიანების უარყოფითი ზეგავლენა. Აქ ჩანს თქვენი უნარი, თქვენი დაცვა, თქვენი დაცვა, იგი წამით ვიღაცა მიერეგავს, აი გამოვთავოს. თქვენი დაცვა, სამყაროს მიერი დაცვა. Აი ნახეთ. სამყაროს მიერი დაცვა ჩანს თქვენი ბიოველის სუფთა და თქვენი პიროვნული თვისებებიც ძალიან ისეთი, როგორიც სამყაროს მოსწონს და უყვარს. Აი აქ ჩანს მადლი, სიმბოლოები, ეზოთერული სიმბოლოები ჩანს. Ძალიან კარგი არკანია, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ. Ხედავთ, ქალბატონი ჩანს, ირეკლავს რაღაც ისეთნაირად, რომ აი ეს დასკრინეთ და შეინახეთ. Ხო, თქვენი სურვილები, რომელიც გისრულდებათ, აი ძალიან კარგი არკანია, მოვიდა პირველი მინდაგით. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა ოშოძენ ტარო? Მეორე, თქვენი მზადყოფნა, როგორ უწევთ წინააღმდეგობას მზაკვარ ადამიანებს? თქვენი მზადყოფნა. Იცით რა, თქვენ სულიერად მაღალ დონეზე იმყოფებით. Მაგრამ რაც შეეხება სიძლიერეს მზაკვარ ადამიანებთან ბრძოლის უნარიანობა, ხო? აი ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ სისუსტეები. სისუსტე გაქვთ. Ანდა შეიძლება ასეთი რამეც იყოს, ესეც შეიძლება ავხსნათ, რომ ძლიერი ის არის შემოტევა ნეგატიური ძალებისაგან, ძლიერი უარყოფითი ენერგიებისაგან შემოტევა, რომელმაც შეიძლება მოახდინონ თქვენი დესტრუქცია, ასე ვთქვათ, თქვენი აი ამ აზროვნების, თქვენი სულიერების, თქვენი გონიერების და თქვენი აი ესეთი ფსიქოლოგიური ჯამრთელი ფსიქიკის, გესმით, ჯამრთელი ფსიქიკის დესტრუქცია შეიძლება მოახდინონ აი ამ ადამიანებმა, შეიძლება ერთმა ადამიანმა. ყოველ შემთხვევაში იქნება მცდელობა, შეიძლება ეს უკვე ეხლა მიმდინარეობს ეს ამბავი, ან შეიძლება მომავალში. Მესამე, როგორ ხედავს ამ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილ მოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენ ცხოვრებაში? ესე იგი, მოდით აბა, რა პრობლემა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ პიროვნებამ თქვენ ცხოვრებაში? ეს არის მესამე. თქვენი დაფიქრება, აგრეთვე თქვენი ილუზიებში ჩავარდნა, იმყოფებით თქვენ ილუზიებში. ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ მომღევი, მაგრამ თქვენ სხვა მიმართულებით მიდიხართ. თქვენც ისევე როგორც წინა ვარიანტში გირჩევთ, რომ მიყვეთ გულის თქმას, ანუ სამყაროს ნიშნებს მიაქციეთ ყურადღება. სამყაროს ნიშნებს, მით უმეტეს, როცა თქვენ გაქვთ უკვე ეს ცოდნა, შეიძლება მედიტაციებსაც მიმართავთ, ლოცულობთ, სამყაროსთან ახლოს გახართ. თქვენ გაქვთ აი ამისი შეგრძნება და ამისი უნარი, რომ იგრძნოთ საშიშრება, საიდან მოდის. მოდით ნახოთ აი ამ მზაკვარ ადამიანს თუ აი ამ სიტუაციას, რაც შეიქმნება თქვენ ცხოვრებაში, როგორ უმკლავდებით? თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან ძლიერი. თქვენ ამას ყველაფერს ძალიან კარგად აკონტროლებთ და გაქვთ საკმარისი ენერგია,
რომ ჩაახშოთ და დათრგუნოთ აი ეს უარყოფითი ძალები. Და ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება აი ამ დგომარეობაში. Სხვადასხვა რაღაცა მომენტში შეიძლება გაგტეხოთ. Რაღაცა მომენტში. Მაგრამ აი ნახეთ შეიძლება გამოხვიდეთ რაღაც მდგომარეობიდან, რაღაც ეს უკვე ემოციებზე მოქმედებს უკვე. ემოციებზე იმოქმედებს ეს რაღაცა გარკვეული სიტუაცია, რომელიც შემოიჭრება თქვენს ცხოვრებაში, თქვენს მშვიდობიან ცხოვრებაში, ძალიან უდრო ცხოვრებაში. Ну, ეს იცით რა არის, ბუნებრივია. ბუნებრივია, სულ ესეთი მშვიდი ცხოვრება არავის არ გვაქვს. Ვართ მშვიდად, ვართ ესე მშვიდად და უცბად რაღაცა შემოვარდება ხოლმე. გესმით? Ამიტომ არ შეგეშინდეთ ამისი, უნდა დახვდეთ ძალიან ისე კარგად მშვიდად და თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, რომ შეიძლება აი ასეთი შემოვარდნა მოხდეს ნეგატიური ძალების, ნეგატიური ადამიანების, ზაკვარი ადამიანების და თქვენ უკვე დახვდებით ძალიან მტკიცედ. Და მეოთხე ვნახოთ გამოსავალი. Გამოსავალი ნახოთ ამ სიტუაციის თქვენი სიმშვიდე, თქვენი გაწონასწორებულობა. Აი ნახეთ თქვენი გაწონასწორებულობა, თქვენი ძალიან ადამიანური პიროვნული მიდგომა, მიტევებით, სიყვარულით, სასწაული ადამიანების ანდებით. Თქვენ ყველანაირ აი ამ ნეგატივს უპირისპირებთ სიყვარულს, მიტევებას და ასეც ჯობია. ყველაზე უძლიერესი იარაღი ეს არის სიყვარული, დათმობა, მიტევება. ყველაზე უძლიერესი იარაღია. ეს თქვენ თავსაც შეინახავთ და იმ შეიძლება დიდი ალბათობა რომ ის პიროვნებაც გადაარჩინოთ, გესმით? ის პიროვნებაც. Ის რომ დაინახავს რომ თქვენ ასე პასუხობთ მის აი ამ ზაკვრულ ნაბიჯებს, ხო? მას შერცხება. Ის დაფიქრდება აუცილებლად რომ ნახე მე რეები გავუკეთე ამ ადამიანს და ის კიდევ აი ასეთ ფილად არის ჩემთან. მას მაინც ვუყვარვარ. ესე იგი, აი სახტად დარჩება, გაუკვირდება და მოდით რა. მოდით ვეცადოთ რომ გადავარჩინოთ ჩვენ ასეთი ადამიანები, ხო? ვეცადოთ. სწორგზაზე დავაყენოთ. აი ამ ჩვენი, აი ამ სიყვარულით, აი ამ თბილი მოქცევით. სამყარო ჩვენ ამ დიდ სიკეთეს აუცილებლად დაგვიფასებს, რომ ვიღაცები გადავარჩინოთ. რატომაც არა. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი ჩემო კარგებო. თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი მომავალი, ინდა იანის ენერგიებია, აი აქ და პარტნიორული ურთიერთობა და ყველანაირად, აი მადლი გადმოდის სამყაროდან თქვენზე. ძალიან გიმართლებთ ჩემო კარგო, ძალიან გიმართლებთ. პირა ცხოვრებაში და ყველაფერში თქვენ იმსახურებთ ამას, ამდენათაც უბრალოდ თქვენი სურვილი, აი ეს მოწოდება, ესეთი რომ სამყაროსთან იყოთ ახლოს, სამყაროსთან. Ძალიან ბევრი ადამიანია, შეიძლება ითქვას პროცენტულად 100%-დან 80-90%, რომელიც ცხოვრობს ძალიან მიწიერი სურვილებით, მატერიალური სურვილებით, ჭამა, ძილი და ფულის გამომუშავება. Ან მხოლოდ აი ამ ინტერესებით ცხოვრობენ და ძალიან ნაკლებად ზრუნავენ სულიერ განვითარებაზე. Ძალიან სულიერი განვითარება თუ არ აინტერესებს ადამიანს, ეს ნიშნავს, რომ სამყაროდან ის ეთიშება, ნელ-ნელა ეთიშება და წარმოიდგინეთ, ენერგეტიკული არხებიც იკეტება, გესმით? იკეტება და მადლი ფაქტიურად აღარ შემოდის. ადამიანის ორგანიზმი ავადდება და შემდეგ იღუპება. იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენი ჯანმრთელობა, ფიზიკური სხეული და ჯანმრთელი სულიერი მდგომარეობა მენტალურ დონეზე და ჩვენი ბიოველი, ამისათვის აუცილებლად ახლოს უნდა ვიყოთ სამყაროსთან, ჩვენი ლოცვებით, ქრისტიანული თვალსაზრისით და მედიტაციებით, ეზოთერული თვალსაზრისით. აი რომელიც გინდა ის აირჩიეთ, ლოცვები, მედიტაციები, ან და აი რაც გინდათ, ოღონდაც სამყაროსთან დაამყარეთ ხოლმე ურთიერთობა, რომ სამყარო თქვენ დაგინახოთ, რომ თქვენ ის გახსოვთ. გესმით? რომ თქვენ გახსოვთ ის და ნახეთ მერე როგორ წავა თქვენი ცხოვრება. მერე ნახეთ და გამიხსენებთ მე. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ მზაკვარი ადამიანების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. ვისაუბროთ წარსულზე, ახლანდელ დროზე და მომავალზე. თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო. თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო.
გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, საჯარო ვიდეოები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე გამოხატეთ თქვენი მაგლიერება ვიდეოს ქვემოთ. დააცკაპეთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ტაროს გაშლის მსურველთათვის, პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ 599-577-343 და მირეკეთ დამიმესიჯეთ ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ეს ყველაფერი. Facebook-ის გვერდიც არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ და რა ვიცი, ასეთნაირად დროებით დაგემშვიდობებით. Დროებით დაგემშვიდობებით. Მომავალ შეხვედრამდე შემოკარგებო, მომწერეთ რა თემაზე ჩავწერო ვიდეო, მომწერეთ თქვენი კომენტარები, თქვენი შეკითხვები. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მადლობა, რომ მომისმინეთ და მიყურეთ და ჩემთანეთად რომ იყავით. Მომავალ შეხვედრამდე.